كيف يا بريس كارغادور داسوينابيس دريا شيميزليا صوتاتي تاوي داواسوينو رامي استك ماجيندا საინტერესოა რა მოხდება ყველაფერზე უარი რომ თქვა. ეს რა საჭიროა? რატომაც არა. განაშენ ადამიანი არ ხარ? ხომ შეიძლება შენს დაიღალო? შეიძლება შენმა გულმა ვეღარ გაუძლოს. როდესღაც სწორად ასე იყო. ახლა გული აღარ გამისკდება. ვიდრე ადამიანს გული აქვს, ყოველთვის არსებობს ამ გულის მოკვლის ალბათობა. მითხარი შენ ხომ ჯერ კიდევ გაქვს გული? გულის არ ვიცი ბატონო კენან. მაგრამ რაღაც რომ გჭირს აშკარა. კარგად ვიცნობ ამ ნიღაბს. მე მას დაბადებიდან ვატარებ. მოიხსენი ნიღაბი. ერთი დღით მაინც მიეცი შენს თავს ამის უფლება. ახლა ჩემთან იყავი უბრალოდ ადამიანი. მხოლოდ ერთი დღით. ეს შესაძლებელია? რამიზი საავად მყოფოშია. ახლა თუ არა საღამოს ნამდვილად მოკვდება. რამის კარაისკი. მაგრამ შენ ხომ გინდა რომ მოკვდეს? შენ მართლა არ მეცნობ ეიშა. მაგრამ შენ ვერ ხედავ იმას, რასაც მე ვხედავ. ადამიანს, რომელიც გამალებით ეძებს პასუხს. რომელ შეკითხვაზე? ყველაფერი მორჩა? თუ ისევ გრძელდება? ასეთი არჩევანი არ არსებობს. რატომ ხარ ასეთი დარწმუნებული? რატომ ვერ ისვენებ ერთ ადგილზე? გინდა ამ ყველაფერს წერტილი დაუსვა? თუ გინდა აპატიო? რატომ არ ხარ საკუთარ თავში დარწმუნებული? კენან, შენ მემწუხარება გამიზიარე. ამიტომ ჩემს აზრს გეტყვი. თუნებას მომცემ. სანამ გადაწყვეტილებას მიიღებ, რამეზე მოინახული. სულ ერთია სხვა რამეზე მაინც ვერ ფიქრებ. ამ რჩევას მხოლოდ მე არ მაძლევასი არ არის ეიშან. საკუთარ თავსაც იმავეს ურჩევ ხომ ასეა? სად მივდივართ? მეგობრებო, სად მივდივართ? შენთან ჯენგო, მე გადავედი ჩემი ბინიდან. ჩემთან? ეს სად არის? მაშინ? ეზელთან. ეზელთან? ალი, მისი სახლი დალუქულია. ანუ სად მივდივართ? ასეთი ტემპით შენთან. კარგი, არ ეგზაში მოვიფიქრებთ. ალი, მრიცხველს შეხედე, ოღონდ ისე რომ ვერ მიხვდეს. რომ შეგატყოს? თავს მოვაჩვენებ, ვითომ გონებას კარგავ? ფული გააქვს? შენ? ხურდა ფული გააქვს? ნახატი თუ ციფრი? მეტი საქმე არ მაქვს, დაგიჯერო. ნახატი. მეგობარს მივიყვანდა, ახლავე დავბრუნდები. კარგი, თქვენ წადით, მე აქ დაგელოდებით. წავედით. ნუ ჩქარობა აქეთ. აქეთ.
წარმოშობით საიდან ხარ? სამსუნიდან. სამსუნიდან? იქ ნათესავები მყავს. ვაფრაში. შენ საცხოვრობ? მე ხავეში. იცი ეს ადგილი? სადა წყალსაცავებია. რა ჰაერია. რომ იცოდი აქაურობას კი ერგავს. გაბუღულია მთელი ქალაქი, სუნთქვა არ შეიძლება, მაგრამ რა სიზამ. იქ მამლის ხივილი გაღვიძებს. აქ კი, აქ. აქ მანქანების სიგნალის ხმა ისმის ყველგან. რა სიზამ. იქ სიწყნარეა. სიწყნარე. აქ კი. აქ ყველაფერი. ყველაფერი გაბუღულია. რა თქმა უნდა, სიგნალებია, გაბუღულია, მე ვინ გაძალებდა აქ ცხოვრებას? რატომ ჩაკეტე კარი? გააღე კარი, იდიოტო, გააღე მეთქი. გააღე. მოტყუე. ეშმაკმა წაიღო შენი გეგმები. ეს რა არის? ჩვენი სახლია. ქირავდება. გილოცავ, კარგი გემოვნება გაქვს. მაკლერი რომ ყოფილიყავი, აქამდე უკვე გამდიდრდებოდი. მე უკვე ვიყავი მდიდარი. თუ გემოვა, კარგი იქნება ცოტა. მოვაწესრიგებთ რაღაცეებს. ეს კარგი იქნება. რა სამწუხაროა რომ ვერ იპოვე ჩვენთვის ადგილი. ტაქსის ძღოლს უკვე სცემე, ახლა კარგი იქნება სახლის მიანგრიო და ბოლოს ჩვენც დაგხოცო. ნუ ბრაზდები ჯენგის. ეს ჩვენი მეგობრის განხრა. უკვე იღვიზებს, გონია გაუხარდება ჩვენი დანახვა. ისევ გვაგინებს და წავა. ჯენგის? ჯენგის. ხაჯიქტიმ. შია. მოვალე. რა, რა, ხიზილალა მოგინდა? მაგარ შარში ვართ. ომერი რომ დავინახე. ფული არ გვაბადია. წასასვლელი არ სად გვაქვს. ზიამ გაგვანადგურა, ის ძლიერი იყო. მაინც რე სიტყვა გინდა. როგორ უნდა გამოძრეთ ამ სიტუაციიდან? ანუ? ვერ ხვდები? როგორ უნდა გადავარჩინოთ ომერი? აი რას გეუბნები? ჯენგო. როგორც იქნა, ისევ ადამიანივით დაიწყე ლაპარაკი. გამოდის მთლად უიმედო არ არის შენი მდგომარეობა. გამომართვი. რისი ბუტერბროდია? რას მეკითხები? ივაგენი სად დავიძინოთ? ავეჯი მხოლოდ აქ დგას. ეს ადგილი ჩემია.